სოფლის მეურნეობის დარგი ეტაპობრივად მიმზიდველი გახდება, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასევე უცხოელი ინვესტორებისთვის. ამ შინაარსის განცხადება სოფლის მეურნეობის მინისტრმა სამინისტროს ორწლიანი საქმიანობის შეჯამებისას გააკეთა. ოთარ დანელიამ ამ 2 წელიწადში განხორციელებულ ფართომასშტაბიანი პროექტების შორის მცირე მიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი, შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი, აგროდაზღვების საპილოტო პროგრამა, ვაშლის რეალიზაციის ხელშეწყობის პროექტი და ასევე სხვა მიმდინარე პროექტები დაასახელა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს საქმიანობა დადებითად შეაფასა ვიცე-პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმაც. ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ამ მიმართულებით და კიდევ მეტი აქტივობა იგეგმება მომავალში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მოსახლეობის ნახევარზე მეტი არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში და თითოეული ნაბიჯი ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვნად აისახება სოციალურ მდგომარეობაზე სოფლად. ამიტომ ჩვენი პრიორიტეტი არის და რჩება სოფლის მეურნეობის სახალისება. 13-14 წლები გამოირჩეოდა მნიშვნელოვანი ზრდის პრაქტიკულად ყველა მიმართულებით და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს არის პროცესი, რომელიც გრძელდება ასე 2015 წელს და შემდეგაც გაგრძელდება. თქვენ იცით, რომ ასევე ჩვენ ახალი სტრატეგია შევიმუშავეთ, რომელშიც გათვალისწინებულია 2020 წლამდე სამინისტროს ღონისძიებები. აღნიშნულ დარგში მე ხაზს გავუსმევ ძალიან წარმატებულ მრთველს, აგროდაზღვების პროექტს, სუბსიდირების პროგრამებს.